Ris ხალხალი ამბებით განვაგრძობთ გამოშვებას. ცოტა ხნის წინ კლდე ჩამოიშალა თბილისში ყიფიანის ქუჩაზე. ადგილზე სამშენებლო სამუშაოებს კომპანია Georgian Development Group აწარმოებს. რა ხდება ტერიტორიაზე, სადაც კლდის მასა მოწყდა? ლუკა ხაჩიძე გვერთვება ადგილიდან. ლუკა, რა მოხდა, რას ამბობენ კომპანიის წარმომადგენლები? Ეხეთნო, მე ახლა სწორედ იმ ტერიტორიაზე ვდგავარ, სადაც რამდენიმე წუთის წინ კლდის მასივი ჩამოიშალა. აქ სამშენებლო სამუშაოებს აწარმოებს კომპანია Georgian Development Group. მისი წარმომადგენლები უკვე იმყოფებიან ტერიტორიაზე და მედიასთან კომენტარს რამდენიმე წუთში გააკეთებენ. მე გეტყვით, რომ აქ მაცხოვრებლები აცხადებენ, რომ კლდის ჩამოშლა, ანუ აღნიშნული ჩამოშლა არ არის პირველი შემთხვევა და რომ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში რამდენიმე ჩამოშლა დაფიქსირდა, თუმცა ყველაზე მასშტაბური ბური როგორც უკვე გითხარით, რამდენიმე წუთის წინ დაფიქსირდა ყიფიანის ქუჩაზე. აქ აღნიშნული დეველოპერული კომპანია აშენებს სასტუმროს. ცნობილია, რომ მას შემდეგ, რაც დღეს დაფიქსირდა კლდის შედარებით დიდი მასის ჩამოშლა, აქ მოვიდნენ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის წარმომადგენლები და მაშველები. მე ოპერატორს ვთხოვ, რომ გაჩვენოთ, რომ უშუალოდ იმ ტერიტორიის თავზე, სადაც მოჭრილი არის კლდე, ცხოვრობს ორი ოჯახი სამაშველო სამსახურის წარმომადგენლები. პირველად სწორედ ამ ოჯახებთან მივიდნენ, რათა მათი ევაკუაცია განეხორციელებინათ, თუმცა საბედნიეროდ ისინი შემთხვევის დროს სახლებში არ იმყოფებოდნენ. ჯერ ღამე იყო, ძალიან დიდი ხმა, ავდექი, გამოვხედე, ნუ მშვიდობაა. მერე დილის 8 საათზე იყო უკვე აი ესეთი დიდი მასის ჩამონგრევა. ერთი და მერე მოყვა კიდე უფრო დიდი მასა. Ну, რა თქმა უნდა, დავრეკე 112-ში, იმიტომ რომ დავპანიკდი ძალიან. ხა მინდოდა გაყვანა დედა მყავს მოხუცი რაღაცა, მეთქი საუბრი ეთქო და მოვიდა 112, მოვიდა დაახლოებით 9 საათში და ჩვენ გვითხრეს, რომ ჩვენ სახს არ ემუქრება საშიშობა, იმიტომ რომ იმ ხელა ხმა ქონდა, რომ მე მეგონა ეს და წამოვიდა მთლიანად. ხო ის მაინც ხა ხო როგორ ისა. ხო და საშიშროება უფრო იმ корпуს აქვს და ეხლა თარი აგერ აგავისა გახსნილი და ალბათ ესე ჩამოინგრევა. მერია ინფორმირებული ადრე, ეხლა როგორც შანს რო არავის არაფერი არ აწუხებს. ბოლო რამდენიმე კვირა შევამჩნიეთ, ანუ ღამე იყრებოდა ქვები, მაგრამ დღეს როგორც ჩანს, ეს წვიმის ბრალი იყო, ეს მოირღვა ეს კლდე და დაახლოებით 8 საათზე, 8-ზე შევნიშნეთ, რაღაც ნაწილი ჩამოინგრა და დაახლოებით წყლის ნახევრისის აი ძალიან დიდი კლდე მოწყდა და ჩამოიტანა კიპარისი, იდგა დიდი მასა. საბედნიეროდ ობიექტზე არავინ იყო, სამაშველო პირველ რიგში მათთან ავიდა, რომ ევაკუაცია მოეხდინა ამ მოსახლეობის, მაგრამ არ დახვდათ სახლში. თუმცა მათ დღემდეც დიდ საფრთხეში არიან, პირდაპირ მათი ეზოს ნაწილი არის ჩამონგრეული. ჩვენ საჩივარი გვაქვს მერიაში შეტანილი და სასამართლოში, ვაპროტესტებით კლდის მოჭრას, ხეების მოჭრას, მერე 11 სართულიანი შენობის ჩადგმას. რატომღაც მერია აჭიანურებს ამ პროცესს, რომ განიხილოს დროულად. ყიფიანის ქუჩაზე მერიის შესაბამისი სამსახურების წარმომადგენლები რამდენიმე წუთის წინ მოვიდნენ.